მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო, მე როგორ მიყვარს. კლიმტის ტარო, აი ეს ტარო. ასეთი ძვირფასი, ასეთი კარგი, ასეთი თბილი, ასეთი ბრძენი, ასეთი ჭკვიანი. ასეთი ჭკვიანი და ასეთი ნახატებით, ასეთი სილამაზეებით. Da, ესე იგი, ჩვენ ვშლით ამ ტაროს ასეთ თემაზე. Რამდენად ძვირფასი ხართ თქვენ მისთვის, რამდენად არ გაგიმეტებთ, რამდენად ძვირფასი ხართ, რამდენად შეუდარებელი ხართ, რამდენად განუმეორებელი ხართ მისთვის, ვნახოთ. Da, თქვენზე და შევეკითხოთ, რამდენად ძვირფასია ეს კონკრეტული პიროვნება, რამდენად შეუდარებელია, რამდენად განუმეორებელია და ასე შემდეგ. Da, იტოქში რა, მთლიანობაში თქვენი გზნობები, მის მიმართ, მისი გზნობები თქვენს მიმართ. Აბა ვნახოთ ერთი, ამ ყველაფერს როგორ ხედავს კლიმტის ტარო. ვნახოთ, მისი გზნობები თქვენს მიმართ. Მისი გზნობები თქვენს მიმართ, რამდენად შეუდარებელი ხართ მისთვის. Მისი გზნობები თქვენს მიმართ. Ეს ადამიანი არის ჩაბღაუჭებული თქვენზე და არ გაგიშვებთ. Აი, არ გაგიშვებთ, ცოცხალი თავით არ გაგიშვებთ. Მაგრამ თქვენ კი თავს იკავებთ. თქვენ თითქოს რაღაცნაირად ისეთი უკარებობას იჩენთ, ხო? Არ იკარებთ თითქოს ბოლომდე, რაღაცა ესეთი. თავს იფასებთ. Ნახოთ მეორე არკანი. მეორე არკანი აქ ჩანს ასე. არა სათანადო სიყვარული, არა გაქვთ თქვენ საკმარისი სიყვარული იმისათვის, რომ მიიღოთ ეს ადამიანი ბოლომდე. Რატომ ხდება ასე, როცა ვიღაცას ძალიან ვუყვარვართ, სწორედ ის არ გვინდა. ქალებს რატო გვაქვს ეს? აი ეს ბუნება რატო გვაქვს? ადამიანი გიჟდება თქვენზე. გიჟდება თქვენზე, ისე უყვარხართ, მაგრამ ალბათონს არა. Არ აკმაყოფილებს ეს გრძნობა? რაღაცა უნდა, რაღაცა სხვა. აკმაყოფილებს კი არა, პირიქით აფუჭებს კიდევაც აი ეს დიდი გრძნობა, მამაკაცის დიდი გრძნობა ქალის მიმართ აფუჭებს ამ ურთიერთობას. არა მარტო მამაკაცის იცით, ქალებსაც რო უყვართ მამაკაცები, აი ესეც აფუჭებს რა ამ ურთიერთობას. საერთოდ გრძნობა არ უნდა გამოამჟღავნო ძალიან. არ უნდა იყოთ თქვენ წაკითხული წიგნი თქვენი პარტნიორის თვალში. Წაკითხული წიგნი აღარ არის საინტერესო, შემოკარგებო, დახურავ და გადადებ, შემოდებ მერე თაროზე. Ამიტომ არ უნდა გაუფასიურდეთ თქვენი პარტნიორის თვალში. Ყოველთვის საინტერესო უნდა იყოთ და ყოველთვის რაღაცა დოზირებით უნდა ეჭვიანოთ კიდევაც თქვენი პარტნიორი. Ამას ვამბობ როგორც ქალბატონების, ასევე მამაკაცების მისამართით. Ნახოთ აბა ერთი მამაკაცის ნაბიჯები, რას მოიმოქმედებს მამაკაცის ნაბიჯი, რას მოიმოქმედებს თქვენს მიმართ. Ну, საუბრობთ ქალბატონებისთვის, ხვდებით ახლა უკვე. Რას მოიმოქმედებს მამაკაცი? ორიანის მონეტები ამოვიდა. მამაკაცი აქ დამკვირვებელი ჩანს, უფრო გაკვირდებათ თქვენ. Ეს არის ისეთი ჩახლართული სიტუაცია, ისეთი გამოუვალი სიტუაცია, რომ აქ უნდა დააკვირდე, რომ აი რიტყვიან არ გაწყენინოთ, რამე არ თქვათ, რაღაცა ცუდი შავიშილება არ მოახდინოს თქვენზე და ასე შემდეგ. ესმით, აი რაღაცა დაძაბული სიტუაცია. ის გაკვირდება და აბა როგორ მოიქცევთ, რა ნაბიჯებს გადადგავთ და ასე შემდეგ. ოცნებობს ეს ადამიანი თქვენზე, ფიქრობს, ოცნებობს. Ჩვენ ვსაუბრობთ ახლა მის გრძნობებზე თქვენს მიმართ. ოცნებობს და ფიქრობს თქვენზე. Სამიანის თასები ჩანს. აქ ჩანს სამი ადამიანი. თქვენკენ უფრო ორნი ხართ და ის ერთია. თქვენი პარტნიორი ერთი იბრძვის ამ ურთიერთობაში. ან და შეიძლება კიდე სხვა მნიშვნელობითაც გაიშიფროს ეს ინფორმაცია, რომ უბრალოდ სამკუთხედი იქნება. აქ მესამე პიროვნება ჩნდება. Ან მის მხარეს, ან თქვენ მხარეს. ან თქვენ მხარეს ჩნდება პარტნიორი, ან მის მხარეს.
Acă movida idez monetebis dedopali. Tkven araperi ar gichit monetebis dedopal, ugos dedopali ise chanhat monetebis tanats. Un ragatsa finansuri galata gakt chveni eri kargi kmaqopeli khart. Tkveni sakutari ragatsa bedin da amave dros ichit ra ari tkveni damouqidebeli. Finansebi ro gakt es chota ari qos ragatsa zalauplebas gazlevt. Zalauplebas, zalas, titkos siqochaqes, maripats. Da, როგორც ეგზნება ციცით, როგორც ფემინისტური ქალის უნარებს გააძლევთ, უნარებს კი არა, როგორ გითხრათ, აზრებს, როგორც ფემინისტი ქალები აზროვნებენ, რომ მათ არავინ არ ჭირდებათ მამაკაცის სახით, იმიტომ რომ თვითონაც არიან ძლიერები, ხო, რათუნდაც მამაკაცი მათ ცხოვრებაში, როცა ფინანსურადაც ძლიერია, ყველაფერი შეუძლია, სამსახური აქვს, მიდექი, მოდექი, მანქანა ყავს და ასე შემდეგ. Ai scalit sau tare cos maseti azrone bisari. Sau propt cu enze calbat o nebo. Visați geniș nebate hlais informația. Sau tare ați gadaci arba buli ca damuc i de bulobi și că ne baga. Romt cu entuis mama gați aris raiți. Ai tu i kneba vigața visați cu arhat hoc argi. Gargi, igavi. Igavi, mugți onde, ghiuarte, mara mera. Centuis sulertia. Nu ragați ai seti tipaji hart. Ნახოთ ახლა შევხედოთ თქვენი პოზიცია. Ну, თქვენ პოზიციაზე ცოტა ვისაუბრეთ. Ნახოთ რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენი ურთიერთობა შედგეს. Რომ თქვენი ურთიერთობა შედგეს. Რა უნდა მოიმოქმედოს ამ მამაკაცმა იმისათვის, რომ თქვენი გული მოიგოს. Ნახოთ რა უნდა მოიმოქმედოს. Ოფ ai პიროვნება ჩანს აქ, პიროვნება ჩანს აქ კვერთხების რაინდია, არა კვერთხების პაჟი, მაგრამ რა ქნას რომ არ არის ისეთი, აი თქვენ რომ მოგეწონებათ, გესმით? Თქვენ რომ მოგეწონებათ, თქვენ როგორ მოგეწონებათ, თქვენ მოგეწონებათ ასეთი. Ფინანსურად ძლიერი, სახლი, კარი, მანქანა და ასე შემდეგ. Თქვენ შეიძლება ყავდეთ მანქანა, ეხლა ყველას ყავს უკვე მანქანა, როგორც მობილური ისე. Მაგრამ, ну, განსაკუთრებული. Რაღაც ძვირფასი მარკის და ასე შემდეგ, სახლი, ბინა თბილისში, აგარაკი და ასე შემდეგ. Აი თქვენ რაღაცნაირად არჩევთ აი ასე, მამაკაცი, თუ მამაკაცი იფიქრებთ, აუცილებლად აი ასეთი უნდა იყოს. Და გადის ამასობაში წლები, აი ამ მოლოდინის რეჟიმში გადის და მოდით აბა შევეკითხოთ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენ აი ასეთი მამაკაცი შეხვდეთ, აი ასეთი, რომელიც შემოგთავაზებთ. Sahli, kari, tbilisi, bina, mankana, da, azi shemdek, nakhot aba, randomat aris es perspektiva tkventvis. Randomat ari perspektiva. Ise vamokhvedit tken marto. Marto amokhvedit. Zlieri kalebi, maizamaits ar uqvart katseps, ise ro itsodet. Upro morchili kalebi mostont. Ai akchans tkeni molodinis rezhimshi da ise vmarto. Molodinis rezhimshi. Elodebit. Ai ასეც. Elodebit. Aba vnakhot perspektiva tu gamochteba aseti. Isev marto chanhart. Isev marto chanhart da nu ragats mengoni mengoni es ukve asaki gematebat tken. Es aris monetebis dedopali da isev finansur ketildgheobasan ertat, magram isev marto. Aba kide vamovigeb, aba vnakhot tken da tkeni partneri ikneb. Ეხლა უკვე თქვენი შეშფოთება და ხთოვანება ჩანს და შეწუხებული ხართ უკვე ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ არადა არ ჩანს, არ ჩანს ესეთი უფლისწული თეთრაშზე ამხედრებული და რა ვქნათ. Ნახეთ ახლა რა ხდება. Აი ამ მოლოდინის რეჟიმში რო გადის 1 წელი, 2 წელი, 5 წელი, 10 წელი და არ ჩანს ესეთი პიროვნება, ხო ამ დროს უნდა დაფიქრდეთ ბოლოს, ხო რა შეა საქმე? Rașia zic, mă aris tu are ce mi agviateba. Dar mă soba și mi ardav ce se și naberat. Imitoro calsuna cav de șvilebi. Auțile belies. Șvilebi unda cav de șir teori șvili mai ins. Dedas rom, tu când șei grznot dedoba. Bavna hot dedobis albatoba perspectiva. Dedobis albatoba da perspectiva. Ai amastan da cav și rebit cav tu când ugă gargă oli periodis mere sevda.
გესმით? ჯერჯერობით ამას არ უფიქრდებით, რომ გინდათ დედა, რომ უნდა გყავდეთ შვილი, იმიტომ რომ ჯერ ახალგაზრდა ხართ. Magram gargoeuli tslebis da gargoeuli periodis mere rotsa sheamchnet chagaras, rotsa sheamchnet sarkeshi patar-patar naoch'ebs, ai mere ukve daiqebt ukve fikrs. Mere ukve daiqebt ukve sevdas, rom ragatsa gagviandebat. Am dros archans tetrarsi amkhedrebuli printsi tkventvis, romelsats aqs finansuri iseti zalyan kargi shesatsleboba da ase shemdeg. Ამიტომ აქედან გამოსავალი არის ასეთი, ვინც არის თქვენს მიმართ გრძნობებით შემოკარგებო, გრძნობებით ვინც არის, ხო, ვინც გულწრფელია თქვენს მიმართ, ვინც არ გატყუებთ, მე მამაკაცებს საუბრობ. Აი იმას დაუგდეთ ყური და ცოტა, იცით რა არის, მოусმინეთ ასეთ ადამიანს. Რას გთავაზობთ, შეიძლება ისეთი უფლისწული არ იყოს, გარეგნობით, შესაძლებლობით, იმითი, ამითი, მაგრამ პიროვნება, რომელიც გთავაზობს თავის გულს, თავის სიყვარულს, მე მგონი ამაზე ღირს დაფიქრება, ხო? ასეთი შანსები იშვიათია ცხოვრებაში. ბედი მოდის ერთხელ და იმ ბედს თუ ზურგში აქცევთ, მე შეიძლება საერთოდ აღარ მოვიდეს. ეს ჩემი რჩევა, პირადად ჩემი რჩევა ქალბატონებს, ახალგაზრდა ქალბატონებს. რომ არ დარჩეთ ჩემო კარგებო, ჩემო ლამაზებო, ჩემო განუმეორებლებო, ქალბატონი, ქალბატო ქალი, საერთოდ ქალი. ქალი ის არის, ყველა ქალი ინდივიდუალურად განუმეორებელი, ლამაზი. ქალი ულამაზო არ არსებობს, ეს დაიმახსოვრეთ. ყველა ქალს აქვს თავისი შარმი, თავისი მიზიდულობა. არსებობენ ქალები ყურადღებოები, რომლებიც არ აქცევენ თავისავს ყურადღებას. გესმით? ეს არის მხოლოდ ყურადღებობის ბრალი. თორე ქალს ყველას აქვს თავისი შარმი, თავისი მიზიდულობა. Ai ასე ce ეს სხვა საკითხი აღო, სხვა საკითხზე გადავედი. Მოკლედ, ეს თემა, რომელიც ჩვენ განვიხილეთ ახლა, თქვენ და ის რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენ იყოთ ერთად. Ai ესე. Თქვენ ჩახართ აქ ძლიერი ქალბატონი და ცოტა სასურველია, რომ ჩამოხვიდეთ აი ამ რაღაცა მაღალი ღრუბლებიდან, ხო? Და ძალიან ნუგონიათ თქვენი თავი, რომ ყველაფერი შეგიძლიათ და ყველაზე კარგი ხართ. Მოკლედ, აი ჩემი პატარა სათქმელიც გითხარით და ტაროც გავშალეთ. Დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. Დიდი მადლობა, რომ მისმენდით თავიდან ბოლომდე, გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება, თქვენი მადლიერება, თუნდაც შეაფასეთ ვიდეო, თითოეული თქვენი ლაიქი. Titeuli თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ, რომ საათი და გავშალოთ თქვენთვის ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. Დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Აი ასე. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.